მადლობთ. მიმდინარე წლის 17 აგვისტოს სართიჭალა თბილისის გზის მონაკვეთზე მოხდა ავტოსაგზაო შემთხვევა. გურჯაანიდან მომავალ ოჯახს შეეჯახა ავტომანქანა, რომელსაც მართავდა ნასვამი მძღოლი, შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომელი. შემთხვევის შედეგად გარდაიცვალა 24 წლის სოფიკო სეფიაშვილი და მძიმედ დაშავდა მისი მცირეწლოვანი შვილი. Შემთხვევის ადგილიდან ნასვამი პოლიციელი ცდილობდა მიმალვას, რა დროსაც მას დაუვარდა ტელეფონი და დაზარალებულის, ანუ გარდაცვლილის მეუღლემ ეს ტელეფონი აიღო მისი პიროვნების დასადგენად. საქმეს იძიებს ქვემო ქართლის საპატრულო პოლიციის საგამოძიებო სამსახური და აქედან არაერთხელ დაუკავშირდნენ დაზარალებულს კითხვით, თუ მას პრეტენზია ჰქონდა დამნაშავე პოლიციელის მიმართ. რა თქმა უნდა, ამ ადამიანს მის მიმართ პრეტენზია აქვს, ამის გამო მას დაემუქრნენ, რომ შემთხვევის ადგილიდან ტელეფონის აღების გამო მას პასუხისგებაში მისცემდნენ პრეტენზიის ქონის შემთხვევაში ძარცვით. წარმოიდგინეთ, რა დონის უსამართლობაა ამ ტრაგედიის თავის თავზე მიმღებ ადამიანს. მე მგონი, ხასიათი არ ექნებოდა იმისი, რომ ტელეფონის ძარცვა ან მოპარვა ჩაედინა. ცხადია აქედან, რომ ხელისუფლება შინაგან საქმეთა სამინისტროში აქვს ძალიან სერიოზული პრობლემები. მე მინდა მოუწოდო შინაგან საქმეთა მინისტრს, რომ ამ საქმეზე ჩატარდეს გამოძიება და რა თქმა უნდა დამნაშავე პირებმა სათანადოდ აგონ პასუხი. მაგრამ როგორ ჩანს, ამ ფაქტის და სხვა კიდე სხვა მრავალი ფაქტების გათვალისწინებით, ჭიკაიძეს შინაგან საქმეთა მინისტრს აქვს პასუხი გასაცემი ძალიან ბევრ კითხვაზე, მათ შორის იმ კითხვაზე, თუ როგორ მოახდინეს თავიანთმა შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა პარლამენტის წევრის ლევან ბიჟაშვილის უკანონო დაკავებით. და ბატონ დავით, მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და თქვენ მოგმართოთ და კითხოთ, როგორც პარლამენტის თავმჯდომარეს, თქვენ დაინტერესდით თუ არა პარლამენტის წევრის ლევან ბიჟაშვილის უკანონო დაკავების ფაქტთან დაკავშირებით. დიდი მადლობა.